სიყვარული გრძნობების მეფეა. სიყვარულის გამო ადამიანი შეიძლება მეორე სართულიდან გადმოხტეს. Მაგრამ სიყვარულისთვის მეორე სართულზე ვერანაირად ვერ ახდება. ცხოვრება სიყვარულის გარეშე ისეთივე უაზრობა, როგორც დენი დასუფთავების გარეშე. უსიყვარულოდ მზე არ სუფევს ცის კამარაზეო და ცოდვა ის ადამიანი, ვინც უსიყვარულოდ ეფიცხება მზეს ცის კამარაზე. Çemo sitsots xalev. Me movedi rata çemi guli gadagishabo. Minda ro mitsodi am kveqnat. Meti me aravin ar miqvars. Shen khar ertaderti kali romelits çems guls daipro. Tumtsa es aritvleba es martlots. Uamadram me shen miqvar khar. Ogondat shen çemze ipikre da me shen ოქროში ჩაქსვამ. ოქრო არ მოგწონს, იყოს ბრილიანტი. ჩემო სიხარულო, გამომხედე. არ იხედება. ჩემო ერთადერთო, მე ისევ მოვედი. მე ისევ შენ პანჯრის ქვეშა ვარ. მოვედი იმიტომ რომ დაგიმტკიცო ჩემი სიყვარული, გაიბილის წლები, საუკუნეები და მე შენ ისევ მეყვარები. შენ იქნები ჩემი ერთადერთი. აჰა, ეს ყვავილი მიიღე ნიშნად სიყვარულისა. მე შენ ფუმფულა სათამაშო მოგიტანე. აგერ შენ ხო გიყვარს ფუმფულა სათამაშოები? შენ ჟირაფი გიყვარს, მაგრამ ვერ ვიშოვ. კიდე არ იხედება. აი ჩემო სიხარულო, მე მოველ. მოველ რათა გული გადაგიშალო. ჩემო სიხარულო. უკაცრავად რომ ყვავილი ვერ მოგართვი, მაგრამ ეს მშვენიერი მანქანა დღეიდან შენია, შენი. ჩამოდი. ჩამოდი გელოდები. შენა ჯიგარ. ვის ეძახი? თინათინს? ბიჭო, ყოველ დილით რომ მოდიხარ, ყვირი ხარ, სიყვარულს ეფიცები, ამაზე გაჩუქებ, იმაზე გაჩუქებო. და მართლა აჩუქებ ოქრო ვერცხს? რა თქმა უნდა. მეცა რამე რო იყოს წყნეთში აგარაკს აჩუქებ? დიახ, აგარაკსაც უყიდი. ე, მეცა კაცო, აი მანქანასაც აჩუქებ? დიახ, ამ შვედიერ მანქანასაც ვაჩუქებ. მერე თინათინზე უკეთესი ვერავინ ნახი აქ ცუნცულ. ცუნცულ, მე არ ჯობია თინათინს. მოდი, ვაიმე, არ წაკვიდე, ვაიმე, გადმოხტები, ვაიმე, ცუნცულ და მიცადე. გამე საქართველოში მრავალი პროფესიის ადამიანი არსებობს, თუმცა ადამიანები ხშირად თავის პროფესიას ივიწყებენ. მაგალითისთვის, ზოგი ორ უმაღლეს ამთავრებს და მერე ტაქსის მძღოლად მუშაობს. პროფესიას ადამიანები თავად ირჩევენ, მაგრამ ზოგს მიაჩნია, ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილის ჯობდეს მამასაო და მშობლის კვალს მიხვდება. ხშირად შვილი მშობელს ბაძავს და მისგან სწავლობს ბევრ რამს. ბედი რო არ გექნება არაფერში. ა რა სახში მოხდი? არაფერი აქ არ ყრია. ეს ნახოთ ერთი. წამლებიდაც საწამლეთ გაგიხდათ სახნად. გამოცარიელებული მთელი სახლი.
რა ხალხია სად მუშაობენ ნე და არაფერი რო გდიათ სახში წალი მაინც მოდის ნე და რა დავლიო ფუი წყალიც არ მოდის ამ მასივარში თუ აქ ნე და რამე აა უღრაშენ გამოცარიელებულია ვაშს მაინც დაუტოვებ ეს გაიშველებს ამერა ამიკო ვინ ახარ დაცო შენ ვინ ახარ რო ჩამოგიფარებია სახეზე მოიხსენე თორე დავრეკა ახლა მე პოლიციაში არა არ დარეკო მე დაიხდე უყურე შენ ბიჭო ქურდია ეს ვერ უყურე არა ინკასატორი ვარ მე ინკასატორი ხარ ბიჭო რა ინკასატორი ხარ გადანგრეულია მთელი სახლი კაცო მე რასეცებდია რასეცებდი და მრიცხვს ვაცებდი რასეცებდი რა უნდა ბიჭო მრიცხვს ბინაში რა მრიცხველი არის გადაგილი ქუჩაში აი კი სადარბაზოში კი მაგრამ იმიტომ გადავაბრუნე სახლი რომ თვალს დამაკდა ბატონო და ვერ დაგაკლდა ახლა დაგაკლდა მე არა აი დავრეკა ბახმე არა არ გვიდა არა გვიდა რაღაც ჩანტაში ამოიდე რაღაც ჩანტაში მაჩენე მე ეს აკაკარა ეს მე სხვა სახლიდან მაქვს წამოღებული არ მაინტერესებს მე ამოიღებან სხვა სახლიდან აქვს წამოღებული ბიჭო არ იცი ვის სახში ხარ შემოსული ამერან ქარდავას სახში ბიჭო პროფესორი ნამუსი არ და ჩემი ამერანის ცები მაჩენე დედა როგორ უყვარს კაცო ეს ცები დედა როგორ უყვარს როგორ ბიჭო ეს მისი საგვარეულო დედა ამერანი გაგიჟდებოდა კაცო გაგიჟდებ რაღაც კიდე მან არაფერი არ მაქვს მეტი დავრეკა პოლიციაში იწოდე არა მომეციაკ დედა ამერანის ბეჭედი ბიჭოს დედა გიჟდებოდა ბეჭედზე გიჟდებოდა კაცო თითზე იმდენჯერ არეკეთა რამდენჯერაც ლომბარდში იყო კაცო რაღაც ახლა კიდე მან არაფერი არ მაგ არაფერი ურე შენ ამას დავრეკავ ახლა არა დედა სათი ამერანის სათი როგორ უხდებოდა მაჯაზე ბაბუამისმა აჩუკა ბიჭო დედა რა სათი ბაბუამისმა აჩუკა ბიჭო იმისმა ბაბუამ იმის ბაბუას კიდე აჩუქა იმისმა ბაბუამ და იმისმა ბაბუას კაი გორა ჩაფედი მერმე საუკუნემდე სად იყო მაშინ საათი რომელი გადა და გლიჯა ვაკედან თორე ბიჭო ვერ უყურებ ამას დედა არ მუშაობს აგერ მე მაქ ჩემი საათი აქ ქონდა შენ მომეციან და აქ აბა თან დამამეცია. აბა, დავრეკა ვიცოდე პოლიციაში. არა. დადიხარ დაწოწიალო, მე მეზობელი ვარ, ბიჭო, მეზობელი ორი თავი ხახვი მინდა შემოვედი, იმიტომ. მომეციე თან. მომეცი. ბიჭო. ნამუსი არ აქვს, სინდისი არ აქვს. დაწოწიალო ამ წვის სახში. ანგრევა ყველაფერს. ბიჭო, არ აქვს ხვენია, კაც ამ ხელა კაცი ხარ. არ აქვს ხვენია. ისა, ნამუსი არ აქვს, სინდისი არ აქვს. ორი თავი ხახვი მაინც არ გაქვს, კაცო. რა ხახვი გას გადააბრუნე, მთელი სახლი ვერაფერი ვერ ნახე. იცოდე ჭკუით იყავი შენ. ვერ ყურებ ამას. მე ამირან ქარდავას მეზობელი ვარ, ამერანის, ჩემი ამერანი, ოთოშამა. აი რო გიარა გლიჯა ვაკედა. კოიტი ყავი შენ აქ, წავედი ახლა მე და მთელი არა ხულ არაფერს. ბიჭოს, ეს კოჩი მაინც დამიტოვე. ვის სიკტილი იყო ეს, ა? ყორდა იღანე ბაბუკა, ჰა? ვარდა იღარე. აი შენგენაცვალოს ბაბუა შენი. ჩვენ თუ ახლა ატმიჩკა და იარაღი არ ქონდა,
İmito ver gavaketet sakme. Halki şabiyya. O ne sa? Tukatsi moikonev sao. Ah, babua. Ahla babua. Tzavidet. Ertor binasik ide şeviyarot. Tzavidet vere. Sakşi. Ama mamkevi. Mauni vartam trizguluze da. Mauni vartam trizguluze. Korçin, ეს არის ორი მონათესავე სულის შეერთება. ეს არის ორი ნახევრის ერთ მთლიანობად გარდაქმნა. ეს არის ორი ადამიანის ერთ მუშტად შეკრა. ქორწინება. ეს არის ოჯახის უღელის დადგმა და სხვა ქალზე უარის თქმა. ზოგჯერ სხვა კაცზეც. რაც უფრო მყარია ოჯახი, მით უფრო მტკიცია ის. სტატისტიკურად, ბევრი ოჯახი ინგრევა, მაგრამ საბედნიეროდ უფრო მეტი იქმნება. იმიტომ რომ ის დაنگრეული ოჯახიც ხომ შეიქმნა ერთდროს. ქორწინების სახლი. ეს არის ადგილი, სადაც ყოველთვის ნახავთ მომღიმარ სახეებს, ბედნიერ წყვილებს და უფრო ბედნიერ სტუმრებს. ხავთ? ბატონებო და ხალბატონებო. ეს ჩვენ აქ ბედნიერების დღემ შეგხარა. დღეს ჩვენი უსაყვარლესი გლახუნასი და ციციას, ანუ იგივე ციცია და გლახუნა, გლახუნა და ციცია და გლახუნა და გლახუნა. ეს ხოლმე და გვანცა. შენ უნდა მამკლა, კაცო, შენ უნდა მამკლა, რაც უფრო გაუბედურებული და დაგალახავებული სახელი გერქმევა, მით მეტ ფულს გაჩუქებ, ბიჭო, მით მეტ. ვერი არ უნდა გამაფრთხილო. რამდენჯერ უნდა გაგაფრთხილო, რამდენჯერ? ხონდა ბატონებო და ქალბატონებო. იმას გეუბნებოდით, რომ დღეს ჩვენ გლახუნასა და ციციას ბედნიერების დღეა. ადამიანი თავიდან სულ ბედნიერი იყო. მაგრამ ბედნიერებისაგან გული რომ არ გასკდობოდა, შემდეგ გაჩნდა ბანკები, გაჩნდა დენის გადასახადი და ეს დასაწვავი სიტი პარკი. როზეფ, აღმოჩენ, ახლა სიტი პარკს ეგერე. ხოლო ველოსიპედი მიყავს. ბატონო გლახუნა, ხართ თუ არა თანახმად, ცოლად შეირთოთ ულამაზესი ციცია. რა ვქვა, ხო, კიდე, ახ არ ვიცი რა ვქვა. ამ პარაპელი ნუკა დამრია, თავი დაიქნია, თავი დაიქნია, აი ასე, დაიქნია, დაიქნია. აი ასე. ა, კარგია. ციცია თქვენი პასუხი კი ვიცით, ინასარ, მაგრამ მაინც გეკითხებით ხართ თუ არა თანახმად, ცოლად გახვეთ ბატონ გლახუნას. სხვა რა გზა? ძალიან კარგი. დღეიდან გლახუნას და ციციას ცოლქმრად ვაცხადებთ. ჭირში და ხინში ერთად ყოფილიყავით. ჭირი როარ თქვა, არ შეიძლება ისე. შემილია, მაგრამ შესაძლებელი ჭირის გარეშე რა შეიძლება ეს არის? ბატონებო, დიახ ბატონებო. ადამიანები და ცხოველები მიდგან სხვდებიან ერთმანეთისაგან, რომ ქორწილში ისინი ერთმანეთ საჩუქარს არ ჩუქნიან. ხოლო ადამიანები დიდი სიხარულით ასრულებენ ამ მისიას. გთხოვთ, თქვენს მიულოცოთ და მიართვათ საქორწილო საჩუქარი ჩვენს მეფე დედოფალს. აბა, გთხოვთ, გთხოვთ. რაშია საქმე? აჰა, ოფის მაინც და ნაუკნა და მომეცი აქ, მომეცი, მომეცი. ოფის. ამით ბანკს გავისტუმრებთ. ბანკს გავისტუმრებთ. ამსო რომ დაგვარჩოს რა შობი მერე? გამაგიჟებს ეს კაცი. გამაგიჟებს. ბიჭო, გაშორდები ამ ქალს.
და მოიყვან მეხუთეს. ალბათი ამ კამზე მოიყვან მეხუთეს, შენ აგენავლება. მე თავთან ვერ დავწერებ, ნორმალურად. შეგიძლია. შეგიძლია. მოყვები. ექიმი რომ არ არსებობდეს, ავადმყოფობას აზრი არ ექნებოდა. პრინციპში პირიქითაც ავადმყოფი რომ არ არსებობდეს, ექიმობას არ ექნებოდა აზრი. ექიმები ყოველთვის ანებივრებენ პაციენტებს სხვადასხვა რეცეპტებით, წამლებით და რჩევებით. ზოგჯერ ექიმის ტკბილ სიტყვას უფრო მეტი შეუძლია ვიდრე მედიკამენტს, განსაკუთრებით მაშინ თუ ეს მედიკამენტი ძალიან ძვირილის. ასე რომ ენდეთ ექიმებს, ბოლოს და ბოლოს ჰიპოკრატეს ტყუილზე არ დაიფიცებდნენ. Obzandit. Kamardjoba, შეიძლება ექიმო? Obzandit. Შემოგვიდა. Дачи. Mobrzandit. Dabrzandit. Dabrzandit. Petrova. თქვენ ვერ მიცანით, ხომ ექიმო? უი მე. ჯოვანი რო ხარ, თორმია. კი ვერ გიცანით კიდეცული. მე შარშან რომ ბრმანაწლავის ოპერაცია გამიკეთეთ, ის გახლავართ. კი. რამდენი ოპერაცია მაქვს ბიჭო მე გაკეთებული ბრმანაწლავის? იმდენი რომ დამემახსოვრები და არ გეწყინოთ ექიმო და მეც ვერ გიცანით. ეს რას მიცნობდა, ნარკოზით იყო გაბრუნე. ახლა მითხარი და აღჭირს კაცო, რაშია საქმე. ახლა ექიმო, ღვიძლმა შემახსენა რომ თურმე ისიც ჩემი ორგანო ყოფილა. აბა, რას ამბობ კაცო? აბა, რას ამბობ? სურათი გადაიღეთ. კი, აი. მაჩვენეთ იმ. შენს პარიცი მეც არ ვიცავ. და ბიჭოს, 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 ხედავ რა თხეშია. ხო, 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 ხო. ბიჭო, რა თხეშია ეს ღვიძლი? ჰა? ეს ბიჭო ღვიძლია თუ პაშტეტი? აუ, რა ჭირს ექიმო, ხდები თუ რა? აი, აი, ჯერ მაგის აშარ. არ შეგეშინდეს, ბატონო, რა დროს სიკვდილია კაცო ჯერ? მაცალე? მაცალე ახლა საჭიროა აქტიური დიეტა და მკურნალობა. აა? ხავთ. ჩაიწერეთ. აა, ჩაიწერეო, მიდი. პირველი და რას მთავარია? დიახ. ხორის ხორცი. რა? ხორის ხორცი საერთოდ უნდა მოაგდოთ რაციონიდან. აუ. ამდილით ვიყავი ბაზარში და 3 კილო ვიყიდე და რა უკნა გადავყარო? რას ლაპარაკობ კაცო, რა უნდა გადაყარო? რა უნდა გადაყარო? მე რა უკნა? მომეცი აქ და გადასაყრელი თუ მე ვერ გადავყრი. მომეცი მართალია? მართალია. მომეცი. უმზეურია ხო? უმზეურია, ბარა. უმზეური ყოფილა. ნა. ესე იგი დავიწყეთ მკურნალობა. მართლა? უკვე დაწყებულია? დიახ, დიახ, დავიწყეთ. და მეტყო? დიახ, დიახ, კეთყობა უკვე სახეს. მეორე. მეორე, მეორეო. ნამცხვარი და საერთოდ ამისთანა ტკბილეულობა. საერთოდ უნდა გამოვიწყოთ. ახლა ვიყიდე მაღაზიაში 2 კილო ნამცვარი და რა ხნა გადავყარო. რა უნდა გადაყარო კაცო? რომ გამაგიჟე ფაქტობრივად შენ რა უნდა გადაყარო? მომეცი აქ და მე გადავყრი კაცო. აბადო. მაჩენე, მაჩენე. მაჩენე ვიყარს მე მილეული. ბატონო მე ის გას. აგნებავ. აგნო. როგორ დაეთყო მკურნალობა, ხედავ რა გარეშე? მართლა? დია. რა წები ბიჭო შენ? სიგარეტია. მომეცი აქ. მომეცი აქ სიგარეტი. რა შევი კაცო?
Sen aritsi ro moceva klaus. Ha. Ese igi. Diyah. Meotxe. Meotxe chazeri meotxe. Darats tavaria. Tali. Ra, tali unda. Daivitsqa. Ah! Hop, dagamirebs katso. Ara! Троебит. Ара, баба, ара, როგორ? სამი დღის წინ მოვიყალე, ძოლი და რა უყვა ხლამას გაუშვა? რა უნაკნა არის, კაცო? ა, კურნალობა. კი, კი. ღვიძლი მამაზაღლია. კი, მეწავალ. ფისო. მე ახლა წავალ. ვიმკურნალებ. და რომ მოვრჩები, დაგირეკავ. მოდი ჩემთან. Da ise ertat viçxovrem. Asiarjobia, kaso. Baba kargat, kargat. Kargat. Ben de las kadro, kmas, hunkurma, vodka. Vodka, kaso.